ეს ხო პირდაპირ ეთერის აუცილებლად მოედნიდან ჩვენ ახლა კი პირდაპირ ეთერში კვლავ უბრუნდებით გვანცა ბაბავაძეს ის აუცილებლად მოედანზე იმყოფება და მორიგ სტუმართან ერთად ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში გვანცა ჩვენ პირდაპირ ეთერში ხართ ასევე იმყოფება მსახიობი და მთაწმინდის რაიონის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატის ბატონი ზაზა პაპუაშვილი. ახლა მე ჩვენ პირდაპირ ეთერში გავესაუბრებით. ბატონო ზაზა, თქვენ უშუალოდ იღებთ მონაწილეობას აჭარის აქციის ორგანიზებაში და ყავს თუ არა აჭარაში ქართულ ოცნებას მხარდამჭერები და რატომ უნდა მოვიდეს ხალხი დღევანდელ აქციაზე? ცითრა, მე სიმართლე გითხრათ, ასეთი კითხვის მე უკვე აღარ მესმის. რატო უნდა მოვიდნენ და უნდა მოვიდნენ, იმიტომ რომ მე ჩვენ დღეს ეს უნდა დამთავრდეს და ჩვენ უნდა დავიწყოთ უახლოეს. უახლოეს ამორთვეში ახალი ცხოვრება და მე მინდა ყველა ადამიანი ემზადებოდეს ამ ბედნიერებისთვის და რაც შეხება აჭარაში ყავს თუ არა მყარდამჭერი მარტო აჭარაში ყო არა შეხედე მთელ საქართველოსში რა ხდება მოუსმინეთ ადამიანებს რა საუბრობენ მათ გულს ჩახედეთ რა არის მათი სურვილები რა არის მათი ოცნება მოენატრათ წესერი ცხოვრება კეთილი ცხოვრება სამართლიანი ცხოვრება ამისთვის არის ამდენი ხალხი ესეთი გულანთებული და ასე თვალებცრემლიანი იმის გამო რომ დაიღალენ ამდენი შეურაცხყოფი, დაიღალენ ამდენი სიცრუე, ამდენი კლესობი, დაიღალენ. სხვა რაღაცა უნდა, ეს სხვა რაღაცა რა არის? სიმშვიდე, კეთილდღეობა, ხვავი, ბარაკა, ბედნიერება, მშვიდობა, იჭერება, რა ვიცი კიდევ. აი ამისთვის ემზადება საქართველოს ჩემი საზრი და მე ბედნიერი ვარო ასეთ ადამიანებს ხვდები, მე ბედნიერი ვარო ასეთ უზარმაზარ საქართველოს მნიშვნელოვან ესე თქვა აქციებში ვიღე მონაწილეობას. როგორც ერთ-ერთი რიგითი მოქალაქე, არც მეტი და არც ნაკლები. უღრმესი მადლობა. აქცია რამდენიმე წუთში დაიწყება კოლონები, საბოლოო კოლონები, ძირითადი კოლონები ქობულეკიდან და ხელვაჩაურიდან აქციას უკვე შემოუერთდნენ. მადლობა გვანცა ეს გვანცა პაპავაძე იყო ის რჩება აქციაზე და აგრძელებს მუშაობას საოცრებათა მოედანზე. ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში გთავაზობთ აქციას, რომელიც რამდენიმე წუთში საოცრებათა მოედანზე დაიწყება. ეს კოალიცია ქართული ოცნების რიგით მე-6 აქცია, რომელიც საოცრებათა მოედანზე სულ რამდენიმე წუთში დაიწყება. კოალიციის მხარდამჭერები ბათუმის ცენტრალურ მოედანზე, საოცრებათა მოედანზე სხვადასხვა რაიონებიდან ჩავიდნენ, მათ შორის ხულოდან, შუახევიდან, ქედადან, ქობულეთიდან. მხარდამჭერები რამდენიმე კოლონით დაიძნენ ამ მიმართულებებიდან და ისინი უკვე მათი ძირითადი ნაწილი უკვე აქციაზე იმყოფება. აქციაზე კოალიციის მხარდამჭერები უკვე ელოდებიან ბიზინა ივანიშვილს, რომელიც სიტყვით მიმართავს შეკრებილ მხარდამჭერებს და იმ პრიორიტეტებს გააცნობს, რომელსაც კოალიცია ქართული ოცნება ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ გეგმავს. თქვენ კადრში ხედავთ თუ რამდენი ადამიანია შეკრებილი აქციაზე. მზადება კოალიციის აქციისთვის დილიდან დაიწყო. სამუშაოები სცენის სარემონტო სამუშაოები დაიწყო და დამზადდა სპეციალური სცენა, რომელზეც კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი გამოვა რამდენიმე წუთში. მხარდამჭერები დილიდან იკრიბებოდნენ, შუახევიდან, ქედადან, ასევე ხულოდან მათი კოლონები დაიძრა და კოლონების ძირითადი ნაწილი, როგორც უკვე გითხარით, აქციას შეუერთდა. კოალიციის მხარდამჭერები და წევრები საუბრობენ იმ ზეწოლაზე, რომელიც სხვადასხვა რაიონებში იყო. მათ მხარდამჭერებზე გამგებლები და პოლიციის თანამშრომლები აფრთხილებდნენ კოალიცია ქართული ოცნების მხარდამჭერებს, რომ ისინი არ გასულიყვნენ აქციაში და მათ მიმართ ადგილი ჰქონდა მუქარას. სავარაუდოდ კოალიცია ქართული ოცნების აქცია რამდენიმე წუთში დაიწყება. ხალხის ძირითადი ნაწილი უკვე შეკრებილია, როგორც ჩვენმა კორესპონდენტებმა პირდაპირ ეთერში უკვე არაერთხელ გვითხრეს. კოლონების ძირითადი ნაწილი უკვე აქციაზეა და ისინი კოალიცია ქართული ოცნების ლიდერს ბიზნა ივანიშვილს ელოდებიან. Aquí.
ეს პასტა სამჯერ ხარ. აი, როკა. ჩვენ ვაგრძელოთ პირდაპირ ეთერში მუშაობას ჩემი კოლეგა ნოდარ ჩაჩუამ თელი დღის განმავლობაში საოცრებათა მოედანზე იმყოფება და ბოლო ინფორმაციას ის ამ წუთებში მოგვაწვდის ის ახალ პირდაპირ ეთერში შეგვერთება ნოდარ რა ხდება ამ დროისთვის საოცრებათა მოედანზე მოვიდნენ თუ არა ლიდერები დიახტორნიკე აქციის დაწყებამდე სულ რამდენიმე წამი ღარჩება და მიუხედავად ბათუმის ტრადიციული წვიმისა ამბანის კოშკის მიმდებარე ტერიტორია მთლიანად გადავსებულია ასევე მოდიან აქ კოლონები და უერთდებიან აქ შეკრებილ ადამიანებს თუმცა წვიმის მიუხედავად ხალხი მაინც არის თვლის ადგილებიდან და ისინი ელოდებიან კოალიცია ქართული ოცნების ლიდერს რომელიც რამდენიმე წამში შემოუერთდება აქციას და მიმართავს აქ შეკრებილ ადამიანებს ასევე აქ უკვე მოსულია თითქმის ყველა ლიდერი თუმცა ჯერ არ ჩამოსულა კოლონები მაღალმთიანი აჭარიდან რომელიც დაახლოებით 2 საათისთვის დაიძინა დღეს კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი ძირითად ყურადღებას გაამახვილებს იმ პროგრამასთან დაკავშირებით რომელიც ქართულ ოცნებას აქვს ტურისტულ რეგიონებთან და ტურიზმის განვითარებასთან ერთად დღევანდელი აქცია განსხვავებული იქნება ასევე იმითაც რომ კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი ბიძინა ივანიშვილი დღეს არ დაასახელებს მაჟორიტარ კანდიდატებს რადგან აჭარის თითქმის ყველა რაიონში უკვე ცნობილია თუ ვინ იყრისკენს 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებში მე ოპერატორს ვთხოვ რომ კაცში გვაჩვენოს აქ მიმდებარე ამბანის კოშკის მიმდებარე ტერიტორია და რამ მდგომარეობაა ეხლა ამბანის კოშკის მიმდებარე ტერიტორიაზე აი თქვენ კადრში ხედავთ რომ ადამიანები კოლონებად უკვე მოდიან შემოდიან აქ და თავს იყრიან და მიუხედავად წვიმისა აქცია შეიძლება ითქვას რომ არის საკმაოდ ხალხმრავალი რაც შეეხება მე გამიჭირდება ზუსტი ციფრის დასახელება თუ რა რაოდენობის ადამიანი იქნება ახლა შეკრებილი აქ ამბანის კოშკთან თუმცა საერთაშორისო მედიას აქვს საკუთარი გათვლის მეთოდები მაგალითისთვის იზომება ის მოედანი რომელზეც ადამიანები არიან შეკრებილი თუ რამდენი კვადრატულია და თითო კვადრატულზე საერთაშორისო მედია ანგარიშობს უკვე 4 ადამიანს საერთო სურათი კი შეიკრება მას შემდეგ გახდება ცნობილი ადამიანები თუ რა რაოდენობის ადამიანია დღეს აქ ამბანის კოშკის მიმდებარე ტერიტორიაზე მოსული როცა თითქმის ყველა კოლონა რომელიც დაძრულ უკვე დაიძრა როგორც მაღალმთიანი აჭარიდან ასევე აჭარის სხვა რაიონებიდან თავს მოიყრიან აქ ამბანის კოშკთან და როცა აქცია დაიწყება მე კიდევ ერთხელ გეტყვით რომ აქ უკვე ელოდებიან კოალიცია ქართული ოცნების ბიძინა ივანიშვილის კოალიცია ქართული ოცნების ლიდერის ბიძინა ივანიშვილის მოსვლას მადლობა ნოდარ ჩვენ კვლავ დაგიბრუნდები ჩვენ ახლა კი ვაგრძელებთ პირდაპირ ეთერში მუშაობას და კვლავ გთავაზობთ საოცრებათა მოედანს პირდაპირ ეთერში და იმ ვითარებას თუ რა ხდება ამ წუთებში საოცრებათა მოედანზე შეგახსენებთ რომ კოალიციის მხარდამჭერები საოცრებათა მოედანზე სხვადასხვა რაიონებიდან მივიდნენ მათ შორის ხულოდან შუახევიდან ხელვაჩაურიდან და ქობულეთიდან დილიდან მათი კოლონები დაიძრა ამ რაიონებიდან და ისინი ცენტრალურ მოედანზე
დაახლოებით რამდენიმე წუთის წინ მივიდნენ. აქციის ძირითადი ნაწილი უკვე შეკრებილია და რამდენიმე წუთში სავარაუდოდ უკვე აქცია დაიწყება. აქციაზე ელოდებიან ბიძინა ივანიშვილს, რომელიც სიტყვით მიმართავს მხარდამჭერებს. ის სავარაუდოდ იმ პრიორიტეტებზე ისაუბრებს, რომელიც კოალიცია ქართულ ოცნებას აქვს ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ. შეგახსენებთ, რომ აქცია ზუსტად 19 საათზე რამდენიმე წუთში დაიწყება. როგორც ხედავთ, ბათუმში წვიმს, მიუხედავად ამისა მხარდამჭერები მაინც იკრიბებიან აქციაზე და აქციის ძირითადი ნაწილი უკვე შეკრებილია. თქვენ კადრში ხედავთ, თუ როგორ მიემართებიან საოცრებათა მოედნისკენ კოალიცია ქართული ოცნების მხარდამჭერები.
გას არის მის? აი, ყველაფერი თავიდან დაიწყოთ. მოგესალმებით ჩემო ბათუმელებო. მე ჩემო აჭა. მინდა დიდი გადოთ. შეკისათვის. რაჭის ამ მიკროფონის მინდა. იქ კიდევ. მიესალმები. ორივე. მიესალმები. ქედას ხულოს, შუახევს, ქობულეთს, ხელვაჩაურს, ბათუმს. მიესალმები მთელ საქართველოს. მიხარია რომ დღეს აქ ბათუმში შევიკრიბეთ. მე მოკლედ მოგახსენებ დღევანდელი ჩვენი დღის წესრიგს. აი ესეთ იქნება ჩვენი პროგრამა. მე მოკლე გამოსვლით განვიხილავ გუშინდელ შემთხვევას, ბეშუმის შემთხვევას, რომელიც თქვენ კარგად მოგეხსენებათ. ამის შემდგომ ოთხი ჩვენი მეგობარი ჩვენი თანამოაზრე მოგესალმებათ. სამი იქიდან ბათუმელია. და შემდეგ დიდითაც სათმელს მოგახსენებთ მე უფრო მოგვიანებით. დაიწყოთ მოკლე ანალიზით, გუშინდელი ანალიზით. კარგად შემოხედო სააკაშო და რამდენი ვარ. კარგად შემოხედო იმ შიშარაკაცმა, რომელიც დიდი ხანია უკვე საკუთარ მოსახლეობას პირისპირ ვეღარ ელაპარაკება და მხოლოდ ზონდერებით ზურგგამაგრებული. საკუთარ მოსახლეობას პირისპირ ვეღარ ელაპარაკება და მხოლოდ ზონდერებით ზურგგამაგრებული ყელყელაობს და უნიჭო წარმოდგენებს მართავს. თითქოს აღარ დარჩა რამე, რაც კიდევ გაგაგვირვებდა ამ ხნის განმავლობაში. რითაც შეიძლებოდა კიდე სააკაშვილს გავეკვირვებინეთ. მაგრამ სააკაშვილმა ყველაფერი იკადრა. მაგრამ ის რაც გუშინ მოხდა, იმას რაც მან გუშინ მოაწყო, მაინც ვერ წარმოვიდგენდი მეც კი. გუშინ აჭარაში შუადობის სახალხო დღესასწაული უნდა გამართულიყო, მოგეხსენებათ. მინდოდა ეს დღესასწაული მიმელოცა ჩემი ხალხისათვის. გავსაუბრებოდით მათ და აზრები გაგვეზიარებინა. მაგრამ იქ ისეთი სურათი დაგხვდა, რასაც ნამდვილად არ ველოდი. სააკაშვილისგანაც კი. ადგილობრივი მოსახლეობა სახლებში იყო შეკეტილი და იქიდან გვესალმებოდა და მხარდაჭერასაც გვიცხადებდა. თუმცა სახალხო დღესასწაულში ეს ადამიანები არ იღებდნენ მონაწილეობას. სამაგიეროდ სადღესასწაულო მოედანზე მრავლად იყვნენ თავშეკრილი სხვადასხვა რეგიონებიდან ამოყვანილი გამგეობის თანამშრომლები და სამოქალაქო ტრანსპორტიანი პოლიციელები, რომლებიც წინ აგვიდგნენ და თაზე ასვლის საშუალება არ მოგცეს. ამ წინააღმდეგობა შეხლა შემოხლა და დაპირისპირება მოხდა, რომელიც ჩვენი დიდი ძალისხმევით შევაჩერეთ. სიბრძნე გამოუჩინეთ და გამოეცალეთ იქაურობას, რომ ეს პროვოკაცია უფრო დიდ დაპირისპირებაში არ გადაზდილიყო. ამასაც თუ იკადრებდნენ და სახალხო დღესასწაულს ნაცმოძრაობის აქციად გადააქცევდნენ, ვერ წარმოვიდგენდი ნამდვილად. დიახ, სწორედ ასეთად ნაციონალურ მოძრაობის აქციად გამოაცხადეს სახელისუფლებო არხებმა ეს სახალხო დღესასწაული. თუ უსმენდით პირველ მარხმაც, იმედმაც ნაციონალური მოძრაობის დღესასწაულად გადმოსცა ეს სახალხო დღესასწაული. თუმცა არც ეს აქცია გამოუვიდათ, რადგან როგორც კი სააკაშვილმა გაიგო, რომ იმ ტერიტორიაზე ვიყავი, შუაზე გაწყვიდა სიტყვა, უფროსორად ბაქიბუქი და ყურდღელივით გაიქცა. უფროსორად გაფრინდა თავისი ვერტფრენით და გაეცალა იქაურობას. მთელი ამ დაგეგმილი პროვოკაციის განმავლობაში პოლიცია აბსოლუტურად უმოქმედო იყო. ისინი მხოლოდ მაშინ გამოჩდნენ, როცა ჩვენ
გავარიდეთ ჩვენი მხარდამჭერები და ეს პროვოკაცია ჩვენ თვითონმე ავიდეთ თავიდან. ტყუილია ის, რასაც შინაგან საქმეთა სამინისტრო აცელებს, თითქოს პოლიციამ განმუხტა დაპირისპირება ადგილობრივ მოსახლეობასა და ქართულოსნების მხარდამჭერებს შორის. ეს ასე არ იყო. პოლიცია მხოლოდ მაშინ ჩაერთო, როდესაც სიტუაცია უკვე განმუხტული იყო და მხოლოდ ამისი ვიდი შექმნის სურდათ. საქართველოს გაუმარ! საქართველოს გაუმარ! საქართველოს გაუმარ! იქ არ იყო ადგილობრივი მოსახლეობა შეკრებილი. ზუსტად ისე როგორც ერთი კვირის წინ მესტიაში. ჩვენი ყველა ასეთი შეკრებისათვის სააკაშვილს ხავს, საგანგებოდ ხავს მობილიზებული და მოკრთამული ადამიანები, რომლებიც შეძახილებით ცდილობენ შეხვედრების ჩაშლას. სააკაშვილს ეშინია სიმართლის და ამგზის ცდილობს ჩვენ შეჩერებას. დიახ, შიშარაა სააკაშვილი, შიშის გამოა ერთმანეთს, რომ დაუპირისპირა ყველა და ყველაფერი. სააკაშვილი ამ დაპირისპირების შემოქმედი, ეს არის მისი იდეოლოგია, ეს არის ის ადამიანები, რომლებიც იარაღაცხავს სააკაშვილს გამოყენებული და იარაღია სააკაშვილის ხელში. ისინი ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები არიან. ჩვენ არ გაურბივართ მათთან ლაბარაკს, მათ კითხვებზე პასუხის გაცემას. მაგრამ მათ სხვა დავალება აქვთ. მათ ჩაახშონ სიმართლე. ჩვენ ყველა ღონეს ვიხმართ, რათა ეს ჩვენი მოქალაქეებიც დავიცვათ და გავათავისუფლოთ ასეთი სამარცხვინო დავალებებისაგან. ძალადება და დაპირისპირება, დაშლა და დაქუცმაცება, აი მხოლოდ ასე შეუძლია სააკაშვილს ქვეყნის მართვა და ამან ქვეყანა სადამდეც მიიყვანა ყველა კარგად ხედავთ. მესტია ვახსენე და არ შემიძლია არ შევჩერდე იმ სახიფათო და დამანგრებელ ტენდენციებზე, რომელიც იქ გამოიკვეთა. შეკრებაზე მოსულმა ერთმა ქალბატონმა თითქოს სვანების სახელით მოიბოდიშა და თქვა: ესენი, ვინც ხელს გვიშლიან, არ არიან სვანები, ეგენი მეგრელები არიანო. აი აქამდე მიხავს სააკაშვილს დაპირისპირებით ქვეყანა. კუთხეს დაპირისპირა. კალაკი. რამე გააკეთა? კუთხეს დაპირისპირა კალაკი. უბანი და ასე შლიზდა აკოცმაცებს თელ საქართველოს. სახელმწიფოს მეთაურები ასე არ იქცევიან. ჩვენთან ბრძოლისათვის ხელისუფლება ყველაფერს კადრულობს. სააკაშვილმა დახო და გახლიჩა ქართული საზოგადოება. მას ახლა ყავს თავისი ჟურნალისტები, მსახიობები, რეჟისორები, მასწავლებლები. საზოგადოება მან დახო ასაკის მიხედვით, უცხოური ენის ცოდნა არ ცოდნის მიხედვით და გაბედა და ისეთ სივრცეში შეიძრა, როგორც ჩვენი ეკლესია. სააკაშვილმა ეს მუშაობს. სააკაშვილო, ავშენდით. სააკაშვილმა მოახერხა და ჩვენი სამბრძოლობას დაუპირისპირა ერთმანეთს. ნაციონალური არხებით გამუდმებით ტრაბახობენ იმ მღვდელმთავრებით, რომლებიც ხოთბას ასხავენ სააკაშვილს, ხოლო დაუფარავი აგრესიით მოიხსენებიან ყველას, ვინც გაბედა და ქართული ოცნების ხარდაჭერა გამოთქვა. დაპირისპირება ეკლესიაში ისე დაუფარავად ხდება, რომ მაგალითად საჩხერეში მოსახლეობის დიდი ნაწილი შეშფოთებულია იმ განწყობით, რომელიც საჩხერეში მსახურმა მეუფემ არაერთხელ გამოავლინა ქართული ოცნების წინააღმდეგ. დაახლოებით იგივეს აკეთებენ უცხოეთში მოღვაწე უდელსახურები. ეს პროცესი იმდენად შორს წავიდა, რომ უცხოეთში ქართული დიასპორებით დაუპირისპირდნენ ერთმანეთს, ვისი მხარდაჭერიცა მოძღვარი იმის მხარდაჭერა და ქცეული მრევლი. ჩვენ ამ დაპირისპირებას დავამთავრებ, ჩვენ ეკლესიას გავათავისუფლებ ნებისმიერი ზეწოლისაგან. ეკლესიას გავათავისუფლებ ნეცი ნებისმიერი ზეწოლისაგან და ნებისმიერი პოლიტიკური წნეხისაგან. და სიტყვას გაძლევთ, რომ სახელმწიფო აღარასოდეს ჩაერევა ეკლესიაში და საქმეებში. ჩვენ ყველანაირ შუქსა და ღვაზს წერტილს დაუსვამთ,
არავის მიცემთ უფლებას, რომ ჩვენი სამშობლო დახოს და დააკუცმაცოს. ადამიანები ერთმანეთს წახიდოს, ქვეყანა დაპირისპირების მორევში ჩაითრიოს. ჩვენ საერთო ქვეყანას ავაშენებთ. ერთ საოცნებო ქვეყანას და ამ ქვეყანაში ადამიანი თავისუფალი და ამაყი ივლის. სამშობლოს წისვლით გახარებული და ამ წისვლაში თავისი ნიჭით და უნარით ღირსეული წვლილი შემტანი. ჩვენ დაუბრუნებთ ღირსებას ჩვენ სამშობლოს. ჩვენ დაუბრუნებთ ღირსებას თვითონ ჩვენს მოქალაქეს. ჩვენ შევკნით პირობებს ისეც, სადაც ჩვენ თვითონ მოქალაქეს ღირსეულად ეცხოვრება. ახლა როგორც მოგახსენეთ ჩვენი პროგრამის მიხედვით, მე პატარა მიმოხილვა გავაკეთე რაც მოხდა გუშინ. რეშუმში ახლა კი ჩვენი მეგობრები, ჩვენი ოთხი მეგობარი მოახერხებს თქვენ მოგესალმოსთ. პირველი გახლავთ ქალბატონი მედია ვასაძე, იურისტი, ადვოკატი, საქართველოს ადვოკატთა ასოციაციის წევრი, ქართული ოცნების თანადამფუძნებელი, ბათუმის კვიდრი და ძალიან საინტერესო ქალბატონი. თოთ ქალბატონი. ბატონებო და ქალბატ აი ამ გონიზიების ორგანიზატორებთან არსებობდა ორი პირობა. პირველი ის, რომ არაფერი არ უნდა წამეკითხა და მეორე ის, რომ ურჩევის სახე ქონდა ამას, რომ ბატონი ბიძინა სტუმრად არ მომეხსენიენებინა. პირველს დავეთანხმე და დამტოვეს ასე არა აკადემიური, მაგრამ საოცრად გულწრფელი. რაც ეხება მეორეს, არ ვეთანხმები. იმდენად რამდენადაც აჭარაში სტუმარი ყველაზე საპატიო და მაღალი სტატუსია და დავეთანხმებით ალბათ. დავეთანხმებით ალბათ და კიდევ ერთხელ ტაშით დამიდასტურებთ, რომ სრულიად საქართველოს მასპინძელი ბატონი ბიძინა ივანიშვილი დღეს აჭარის საპატიო სტუმარია. ბათუმელებო, ბათუმის წვიმა მაპირები გეფერება. ეს ის წვიმა, რომელსაც ჯამრთელობაზე უკუჩვენება არ აქვს. თქვენ გაგიმარჯოთ ამ გამძლეობისთვის, ამ მოთმინებისთვის, რომელსაც ხვალინდელი დღისათვის ბრძოლა ქვია. მოგესალმები აჭარა! მოგესალმები ბათუმო და ბათუმელებო! მივესალმები სრულიად საქართველოს! მივესალმები თქვენს თავყრილობას და მოგეფერებით ჩემო დაღლილო ფიქრისაგან და ყოფისაგან, ძიმე ყოფისაგან დაღლილო ხალხო, არ შეგეშინდეთ. უსაშველო არაფერი არ ყირს, ყველაფერ უსაშველოსგან საქართველოს დედა ღვთისმშობელი იცავს და ჩვენ დღევანდელი შეგრებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ უკვე მოვედით და რადგან მოვედით, აუცილებლად ვივლით წინ. და ეს იქნება საქართველოს ისტორიაში პირველი შემთხვევა, როდესაც ბელაც კი არ გავყვებით, არამედ წინ ვივლით ჩვენ, მისი უდიდესმა ხალხი და უკან გავყვება ბატონი ბიძინა ივანიშვილი. ჩემო ხალხო, ჩემო ბათუმელებო, მე მიხარია თქვენი სიმრავლე, მაგრამ ამ სიმრავლეში მიხარია ჩვენი ახალგაზრდობა. რამდენ ხანი ველოდი ამ გააქტიურებას და მე მინდა თქვენ მადლობა.